სვიშის აკადემიაში მიღება დაიწყო. ჩვენ ვართ მოთამაშეთა განვითარების გუნდი, სადაც ვზრუნავთ შენი თავდაჯერებულობის ამაღლებაზე, სათამაშო გამოცდილების გაუმჯობესებაზე, ფიზიკურად მოძლიერებასა და აჩქარებაზე და უშუალოდ იმ უნარების გაუმჯობესებაზე, რაც უშუალოდ შენ პოზიციაზე გჭირდება. ჩვენ ვქმნით ისეთ გარემოს და პირობებს, სადაც რომ არ განვითარდე უბრალოდ შეუძლებელია. რაც არ უნდა დონეზე თამაშობდე, ჩვენ ვიზრუნებთ შენზე, რომ შენი თავის საუკეთესო ვერსია გახდე, რომლითაც შენ კი არა, შენ გარშემო ყველა იამაყებს. ჩვენი მიზანია ყველამ ითამაშოს და მიიღოს სათამაშო პრაქტიკა, იქნება ეს ამხანაგური თამაშები, ოფიციალური თუ ალტერნატიული ჩემპიონატი. ყველა მოთამაშეს ვაწვდით ინფორმაციას, რისი გაუმჯობესება ჭირდება, რომ უფრო მეტი სათამაშო დრო მიიღოს და გაზარდოს თავისი გამოცდილება. მოთამაშეებს თამაშისას ვაძლევთ კონკრეტულ დავალებებს, რომ იცოდნენ რა არის მათი მოვალეობა, რომ არ იყვნენ თამაშისას დაბნეულები. ეს არის ადგილი, სადაც რეგისტრაცია უნდა მოასწრო, რადგან ბავშვებით გატერილი ვარჯიშები არ გვაქვს და ლიმიტირებული გვაქვს ადგილები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველა ბავშვს დაითმოს ყურადღება და რიგში დგომა არ მოუწიოთ დიდ ხანს, ამიტომ გუნდებში 12-დან მაქსიმუმ 16-მდე ბავშვებს ვაკომპლექტებთ. 16 ბავშვიც გამოუვალ სიტუაციაშია, ამიტომ მოასწარი რეგისტრაცია და მოგწერე პირადში. მიღება გვაქვს 7-დან 22 წლამდე და თბილისის მასშტაბით გვაქვს რამოდენიმე ფილიალი. ვინ იცის, შენ სახლთან ახლოსაც შეიძლება გქონდეს ფილიალი. გელოდებით პირადში, ერთად გავაუმჯობესოთ ქართული კალათბურთი.